თავი მეოთხე. სიყვარულის გაღვიძება. ივლისის მშვენიერი და სურნელოვანი საღამო იდგა. მეგობრის სახლში სადილის დასრულებისა და მოზიაროების შემდეგ მანქანით მოვდიოდი. ჩვენი ქმრები ქალაქში არ იმყოფებოდნენ და ჩვეულებრივი შემთხვევითი სადილისთვის სიამოვნეთ ერთობლივად ჩვენს 6 ბავშვთან ერთად. მათ რამდენიმე საათი ითამაშეს გარე ეზოში. სანამ დედები შიდა ეზოში ვარსკვლავებიანი ცის ქვეშ ვისხედით. დიდხანს ვისაუბრეთ და ყველაზე პატარებს ძილი მოერიათ. ჩემი 4 ბიჭი წყნარად იჯდა, როცა ჩრდილოეთის მიმართულებით სახლისკენ ვიმგზავრებოდით. უცებ ერთ-ერთმა მათგანმა სიჩუმე დაარღვია. მან ჯიბიდან აუდიო კასეტა ამოიღო და მითხრა: დედა, გთხოვ ეს სიმღერა ჩართო. უკანა სავარძლებიდან მაშინვე გაისმა ერთობლივი გმინვა და პროტესტი. ეს სიმღერა აღარ გვინდა. მან უკვე 20 ჯერ მოусმინა. აღარ მინდა ამ წყნარი სიმღერის მოსმენა. მას სიამოვნა იმ ფაქტმა, რომ ბასებიც მძიმე ტემბრს ან რომელიმე ქრისტიანული რეპ ჯგუფის ხმამაღალ ყვირილს გადაურჩი, რასაც ბიჭები თითქმის მთელი ზაფხულის განმავლობაში მასმენინებდნენ. ამ გვიან საღამოს ძალიან მიამებოდა წყნარი და დამამშვიდებელი მელოდიის გაგონება. ბიჭებო, დაწყნარდით, მე ჯერ არ მომისმენია და მაინტერესებს. მიდი, ჩართე, განმოცხადე მე. პასუხად რამდენიმე მიყუჩებული გვინმა მოისმა დანარჩენებისგან, მაგრამ იმდენად დაღრილები იყვნენ, რომ ბრძოლის ცავი აღარ ჰქონდათ. კასეტა ჩავდეთ და თანამედროვე ქრისტიანული ჯგუფის ამაღელვებელი და სენტიმენტალური სასიყვარულოს სიმღერა გაისმა. თვალის კუთხეში ჩემი ვაჟის სახე დავაფიქსირე, რომელსაც ეტყობოდა, რომ სიმღერის ყველა სიტყვა, ინტონაცია და გადასვლა ზეპირად იცოდა. აშკარაა, რომ კარგად შეესწავლა და მელოდიას ისეთი გულითადი გრძნობებით ყვებოდა, რომ თავი ცოტა არ იყოს უხერხულად ვიგრძენი. სიმღერა გვიყვებოდა შემსრულებლის უკვდავ სიყვარულსა და დაპირებაზე, რომ შეყვარებულისთვის სიცოცხლეს გაწირავდა. ეს იყო ჭაბუკის სულის საწინდარი ახალგაზრდა ასულის სიყვარულში და მაინც რაღაც კარგად არ ჟღერდა ჩემთვის. საკმაო ხანი ვიცხოვრე იმისთვის, რომ არ მცოდნო და რაოდენ კეთილშობილურ გრძნობებს აღზრავს მსგავსი სიმღერა. თუმცა ამ ამბავს ბოლოს ნაკლებად მოადევნებენ ხოლმე. ამ ყველაფერმა გონებაში ელვასავით გამირბინა. გავაცნობიერე, რომ ჩემს შვილს ძალიან მოსწონდა სიმღერა და მისთვის სათქმელი ბრძნულად და სიფრთხილით უნდა შემერჩია. განა საოცარი სიმღერა არ არის? იკითხა მან შორეული ხმით. კი, ძალიან კარგია, მაგრამ შენი აზრით რის პირობას იძლევა, რას გულისხმობს, ვამოწმევდი მე. ის პირდება, რომ ყველაფერს გააკეთებს მისთვის, თუ საჭიროა თავსაც გაწირავს, მიპასუხა ჩემმა ვაჟმა. შენი აზრით დაპირებას შეასრულებს? სიმღერა მართლაც მშვენიერია, მაგრამ რა ადგილს უჩენს თავის გულში იმ გოგონას? შეყვარებული გადაწყვეტს ცხოვრებაში აღებულ მიმართულებას თუ ღმერთი? ვიცი, რომ ახლა ზუსტად იმას გაიფიქრებდით, რასაც მაშინ ჩემი შვილი ფიქრობდა. ლაპარაკია მხოლოდ და მხოლოდ სასიყვარულო სიმღერაზე. ეს იმ დროს შეეხება, როცა ბიჭები დაპირებებს იძლევიან. მეც ვეთანხმებოდი, მაგრამ ამ შემთხვევამ შემაშფოთა. აი ჩემი ვაჟი, რომელიც მთელი გრძნობით მღერის. მისი სულის სიღრმეში ასეთი მოწადინებით, მიძღვნითა და თავგანწირვით შეყვარების სურვილი წარმოიშვა. სიმღერამ მიძინებული გრძნობები გააღვიძა, რომლებიც აქამდე უმოქმედო იყო და მე ეს ვიცოდი. განვლილ საღამოს თვალი გადავავლე. იმ დროს, როცა სხვა ბავშვები გარეთ თამაშობდნენ, ჩემი ვაჟი სახლში დარჩა ამ სასიყვარულო სიმღერის არაერთხელ მოსასმენად. მას ბევრჯერ სთხოვეს თამაში ჩაბმა, მაგრამ უარზე იყო. იგი სიყვარულის იდეოლოგიამ და სილამაზემ ისე დაატყვევა, რომ მთელი სიცოცხლე გაჰყვებოდა, რახან ერთხელ მოექცა მისი გავლენის ქვეშ. მე დავინახე გამოღვიძება და შესაძლებლობა. შენი მასაკში ხარ, როცა სიყვარული გაღვიძებას იწყებს. არჩევანის წინაშე გახარ. შეგიძლია რომანტიკულ სიყვარულს გაღვიძების საშუალება მისცე და იმედგაცრუებული დარჩე მომდევნო 5-დან 8 წლამდე, სანამ შესაფერის სასოლეს არ იპოვი. გაქვს სხვა არჩევანიც, გააღვიძო სხვა სახის სიყვარული, უფლისადმი შენი სწრაფვა. უნდა აირჩიო ამ ორი სახის სიყვარულს შორის, რადგან ერთ-ერთის გამოღვიძების დრო დადგა. სოლომონმა იცოდა და კარგად ესმოდა ეს საკითხი. ამიტომ ახალგაზრდებს პასუხისმგებლობა დააკისრა, რომელიც ყველა დროში გამოსადეგია. გახსოვდეს შენი შემოქმედი, შენი სიჭაბუკის დღეებში. ვიდრე დაგიდგება ავი დღეები და გეწევა წლები, რომლებზეც იტყვი, აღარ მახარებს ისინი.
ეკლესიასტეს 12-ის 1. იმ საღამოს ჩემს ვაჟს უბრალო ფორმით გავუზიარე ის, რასაც ახლა თქვენ გიყვებით. სწორედ ახალგაზრდობაში იღვიძებს სიყვარული და გულები გვიძგერს. ასიც უნდა იყოს, მაგრამ ჩვენ აქტიურად უნდა გავაკონტროლოთ და განვსაზღვროთ, რა სახის სიყვარული წამოიწევს და გვიკარნახებს მისთვის სასურველ ქმედებებს. რომანტიკულ სიყვარულს დასვენებისა და თვლემის საშუალება უნდა მივცეთ მისი გამოღვიძების დრომდე, რომ ბუნებრივი ნება მძინარე მდგომარეობაში იყოს. ამ დროს კი ღვთისადმი მგზნებარე სიყვარულში უნდა გავიზარდოთ. შეგვიძლია მძაფრად გვიყვარდეს ერთ სფეროში და გაცნობიერებულად პასიური ვრჩებოდეთ მეორეში? დარწმუნებული ვარ, რომ შეგვიძლია. ეს ისევე ხდება თითქოს რომანტიკული სიყვარული გაგვეღვიძებინოს, მაგრამ განსხვავებული მიმართულებით. ამის ალბათობაში რომ დაგარწმუნოთ, უკან დავიხევ და მაგალითად ჩემს სკოლის დროინდელი ბავშვობის სიყვარულის პირველ შეხვედრებს მოვიყვან. ეს ჩემი უფროსკლასელობის პრელუდია გახლდათ, მაგრამ მეხუთე კლასამდე ბიჭებისადმი არანაირი ინტერესი არ მქონდა. ისინი უბრალოდ ქმნილებები იყვნენ, რომლებიც მე და ჩემს საუკეთესო მეგობარს მერსის თავს გვაბეზრებდნენ მოედანზე თამაშის დროს ან სკოლისკენ მიმავალ გზაზე. ჩვენ ხშირად ხელჩაკიდებულები მივდიოდით და ერთმანეთს გულის დაფარულ საიდუმლოებებს უზიარებდით, სანამ რომელიმე გადარეული ბიჭი არ გამოქანდებოდა ჩვენი ხელების მტკიცე კავშირის გასაწყვეტად და გზად ერთ-ერთის ქუდს არ წარიტაცებდა. როგორც წესი, ქუდი მერსის იყო, რადგან ის უფრო ლამაზი გახლდათ. ეს რასაკვირველია ომს ნიშნავდა. ისვე გავედევნებოდით მას და ჩვენი ქონების დაბრუნებას მოვითხოვდით. თან გზადაგზა ყოველგვარი სახის მუქარას უგზავნიდით, რაც კი შეიძლება წარმოიდგინოთ და მეტად ვრცელი და შთამბეჭდავი სახელებით ვამკობდით. ჩვენ თავგამოდებული ქალბიჭები ვიყავით და არ ვაპირებდით ზოგიერთი გამაღიზიანებელი არსების თავხედობის ატანას. ამ პროცესში ბიჭები ჩერდებოდნენ და ხვდებოდნენ, რომ მართლა მაგრები ვიყავით. ამიტომ ქუდებს გვიბრუნებდნენ და ჩვენ სახლამდე დარჩენილ გზას სიცილითა და შეძახილებით მიუყვებოდით ტრიუმფის ნიშნად ხელებაპყრობილები. თუმცა მეოთხე კლასის შემდეგ მერსი ჩამომშორდა და ბიჭებთან ბრძოლა მარტო მიწევდა. მეხუთე კლასში ბევრი რამ შეიცვალა. ბიჭებისგან ფურცლები მომდიოდა და ისინი ჩემი სიით ინტერესდებოდნენ. თუ არ იცით რაზეა საუბარი, გეტყვით, რომ სია გახლავთ ბიჭების რეიტინგი დახმავალი თანმიმდევრობით. თავდაპირველად ამას დიდ ყურადღებას არ ვაქცევდი და რეიტინგობანას თამაში არ მონაწილეობდი. მოგვიანებით ისეთი რაღაც მოვისმინე, რომ ძალიან დავინტერესდი. ლიზა, შენ მესამე ხარ სტიუარტის სიაში და მეორე რიკის რეიტინგში. მე ყოველთვის ასე ვპასუხობდი. არ მინდა ჩემი სახელი ამ სულელურ სიებში ეწეროს. თავში ერთი აზრი მომივიდა. თუ მე ვიყავი მეორე და მესამე, ვინ იყო ნომერ პირველი? ბიჭები რომ არ მომწონდა, ეს სულაც არ ნიშნავდა, რომ არ მინდოდა მათ სიებში პირველ ნომრად ყოფნა. განა კლასში ყველაზე სწრაფად არ დავრბოდი? ჩანს, რომ ეს არაფერში ითვლებოდა. მომინდა, რომ პირველი ყოფილიყავი ვიღაცის სიაში, მაგრამ ვინ უნდა ყოფილიყო ეს ბიჭი? მოგვიანებით შევნიშნე, რომ სიას თავისთავად რაღაც ძალა ჰქონდა. ჩემთვის მოსაწყენი თოჯინა ბარბის მსგავსი გოგონები ბევრად მისწრებდნენ ბიჭების რეიტინგებში, რომლებთანაც თუნუქის ქილით ვთამაშობდი, მხოლოდ იმიტომ, რომ ქუდების გამტაცებლები მათ სიებში პირველ ადგილებზე იყვნენ. ალბათ ჩემი საკუთარი სია უნდა შემედგინა და გამერისკა და სიაში მხოლოდ ერთი ბიჭი ჩამეწერა. ერთი მათგანი მართლაც მომწონდა, მხოლოდ მისი სახელი მომივიდა თავში, როცა ერთ-ერთ ღამის თევაზე პასუხის გაცემა მომიხდა. იცით კითხვა როგორი იყო? ვიცი, რომ არავინ მოგწონს, მაგრამ ვინმეზე დაქორწინება რომ მოგიხდეს, ასე ვთქვათ, იარაღის მუქარით, ვის აირჩევდი? ეს ბიჭი ჭკვიანი, პოპულარული და მოხდენილი იყო. ყველა გოგოს მოსწონდა. ამიტომ მის სახელს ხმამაღლა არასოდეს ვიტყოდი, რადგან ყველანი დამცინავდნენ. მე ხომ საყოველთაოდ აღიარებული ქალბიჭა ვიყავი. ამიტომ ყოველთვის ასე პასუხობდი. არავის, გათხოვებას არ ვაპირებ. როცა ამგვარ საღამოებზე საძილე ტომარაში ჩავზრებოდი დასაძინებლად, თავში ყოველთვის ის მიტრიალებდა და ჩვენ შორის რაღაც იცვლებოდა. იგი ხშირად მაბრაზებდა სათამაშო მოედანსა და კლასში, მაგრამ როცა სოციალური კვლევის საათებზე გვერდ-გვერდ ვისხედით, ყოველთვის მე მელაპარაკებოდა. ერთმანეთს მეტად შინაარსიან და მგრძნობიარე ტექსტებსაც ვწერდით. შენი აზრით ეს გაკვეთილი მაგარია თუ დებილობაა? მონიშნე მხოლოდ ერთი პასუხი.
ერთ დღეს მან კლასში ფურცელი გამომიგზავნა, რომელშიც სერიოზულად მეკითხებოდა, ვინ იყო პირველი ჩემს სიაში. ჩემი სია ჯერ კიდევ არ არსებობდა. არ მიპასუხია, ისე დავუბრუნე ფურცელი და ვკითხე, ვინ იყო პირველი მის სიაში. მან ფურცელი დაჭმუჭნა და ახალი გამომიგზავნა. მე პირველმა გკითხე. ისე უკან გავუგზავნე გამომწვევად. მერე რა, მე მეორემ გკითხე. არავითარ შემთხვევაში არ მინდოდა აღიარება, რომ ჩემს სიაში პირველი იყო და ამის გამხელით თავის სიაში მეორე ადგილზე განმათავსებდა. ვიფიქრე, რომ პირველ ნომრად იმ შემთხვევაში ჩავსვამდი, თუ მის სიაში პირველ ადგილზე ვიქნებოდი, ხოლო თუ მეორე ადგილას მიმიჩენდა, მეც მეორე ნომრამდე დავაქვეითებდი. მოულოდნელად ფიქრი მასწავლებელმა შემაწყვეტინა. მან ორივე გამოგვიძახა და ფურცლების გადაცემა აგვიკრძალა. თუ არ დავემორჩილებოდით, ჩვენს მინაწერს კლასში ხმამაღლა წაიკითხავდა. ორივენი გავწითლდით და კარგახანს იატაკს მივჩერებოდით. შემდეგ მან ჩამჩურჩულა. პირველი ნომრის სახელი ფეხსაცმლის ძირზე დაწერე და მეც დავწერ. ერთმანეთს ერთდროულად ვაჩვენოთ. კარგი, დავთანხმდი მე, მაგრამ რაღაც ხრიკი მქონდა მოფიქრებული. სახელის ნაცვლად სხვა სიტყვა დავწერე. ძალიან მეშინოდა, რომ მის ფეხსაცმელზე ჩემი სახელი არ აღმოჩნდებოდა. სამამდე დავითვლი და მერე ორივე ვაჩვენებთ სახელებს, კარგი? მითხრა მან. მე თავი დაუქნიე, გავიღიმე და რაც შეიძლებოდა მაგარი გოგოს იმიჯი მოვირგე. თუმცა ჩემი 10 წლის გული წარმოუდგენელი სისწრაფით ცემდა. 1, 2, 3 დაიჩურჩულა მან და ფეხსაცმლის ძირი მაჩვენა შესამოწმებლად. მასზე ინიციალები ეწერა PB. ეს მის მიერ შერქმეული მეტსახელი იყო. მე ზოზინით ავწიე ფეხი, რომელზეც ეწერა ასოები Burn. საჭირო არ არის იმის თქმა, რომ ეს არ გახარებია. მაშინ მე დავკარგე მისი კეთილგანწყობა და საერთოდ ამოვვარდი მისი სიიდან. ორივენი გავწითლდით და მას არა თუ ხმა არ ამოუღია გაკვეთილის ბოლომდე, ჩემსკენ არც კი გამოუხედავს. ახლა როცა მისი გაბრაზება დავინახე, მივხვდი, რომ ნამდვილად მოვწონდი. თუმცა ის ჩემთან საქმის დაჭერას აღარ აპირებდა. კიდევ ერთი პრობლემა არსებობდა. ჩვენ სკოლაში ერთი ახლად გადმოსული ბიჭი იყო სახელად ჯონი, ჩემი ქმარი არა, რომელიც ყველას ეუბნებოდა, რომ მის სიაში პირველი ვიყავი. ყველა გოგოს მოსწონდა ის, რადგან ახალი იყო, მაგრამ მე არ მომწონდა. ის მომწონდა, რომელიც უკვე დავკარგე. რაც უფრო მეტად მესმოდა, რომ ჯონს მოვწონდი, მით მეტად ვაპროტესტებდი მის ყურადღებას. ბოლოს და ბოლოს იგი ჩემი კლასელიც კი არ იყო. მე მას მხოლოდ მოედანზე და საკლასო ოთახების შეცვლისას დერეფანში ვხედავდი. მასთან შეხვედრისას გვერდზე ვიხედებოდი და უარს ვამბობდი რამე ფურცლის გამორთმევაზე, რომლის გადმოცემასაც ცდილობდა. ერთხელაც მან შორს შეტოპა. სახლში მივდიოდი რამდენიმე მეგობართან ერთად. ჯონი და მისი მეგობარი ერიკი ველოსიპედებით უკან მოყვებოდნენ და ძალიან გამაღიზიანებლად წამღერებით გაიძახოდნენ. ჯონს უყვარს ლიზა, ჯონს უყვარს ლიზა. მთელი ძალით ვცდილობდი ყურადღება არ მიმექცია, მაგრამ ჩემი მეგობრები ხით-ხითებდნენ და მათ ყვებოდნენ სიმღერაში. სახე უფრო და უფრო მეტად მიხურდა. უცებ შემოუბრუნდი, ბიჭებს მრისხანეთ გადავხედე და ხელი ავწიე მუქარის ნიშნად, მაგრამ ჯონი მომვარდა, ქუდი მომტაცა და ველოსიპედით გაიქცა. მთელი ძალით გავეკიდე და ერთ ხესთან დავეწიე. მან ველოსიპედი მიაგდო და ხის შტამბის მეორე მხრიდან დაიწყო ჩემი ქუდის ქნება და დაცინვა. ვინ მოგწონს, მითხარი და ქუდს დაგიბრუნებ, მოითხოვდა ის. ეს უკვე მეტის მეტი იყო. როგორ გაბედა ქუდის წართმევა და ჩემთვის ბრძანებითი ტონით ლაპარაკი. დიდ ჯოხს დავწვდი, რომელიც ჩემს ფეხებთან ეგდო. კარგი, არც ისე დიდი ჯოხი იყო. მუქარის ნიშნად ჰაერში გავიქნიე და დავიღრიალე. ჩემი ქუდი დამიბრუნე, თორემ შენს ველოსიპედს დავამტვრევ. მან უდარდელად მიპასუხა. მინდი დაამტვრიე, არ მაღელვებს, რადგან მიყვარხარ. რა? მან სიყვარული ახსენა, ახლა უკვე ყველა იცინოდა და ამან სულ გამაცოფა. მან ყველაფერი გააფუჭა. სანამ გავაცნობიერებდი რა ხდებოდა, ხესთან მივვარდი. მისგან მხოლოდ ხის შტამბი მყოფდა. კიდევ ერთხელ მოვთხოვე ქუდის დაბრუნება, მაგრამ ამის ნაცვლად მან სიყვარულის ახსნა გააგრძელა. მეტის მოთმენა აღარ შემეძლო. საკმარისად დავმცირდი. ავიღე დიდი ჯოხი და თავში დავცხე. მან ქუდი დააგდო, მე კი ჯოხი. ჩემი მეგობრები გაისუსნენ. ერიკი მოვარდა და მისკენ გაიქცა. არც დამიხედავს, ყველაფერი კარგად იყო თუ არა. ქუდს ხელი დავავლე და თავზე ჩამოვიფხატე. შემდეგ მეგობრებს ხელი ჩავჭიდე და სახლისკენ მიმავალ გრძელ გზას გავუყევით.
სახე გაწითლებული მქონდა და მთლად მიხურდა. მეგობრებმა აღარ იცოდნენ რა ეფიქრათ. ჯონი მოსიყვარულე გმირი იყო? მე საძაგლად მოვიქეცი? ჩემს აქციელს ვამართლებდი. ჯონი გავაფრთხილე, მაგრამ არ გაიგონა. იქნებ ახლა მაინც დამანებოს თავი. სახლში შევედი და დედას ვუთხარი თუ არა რომ ქუდი წამართვა ერთმა მომაბეზრებელმა ბიჭმა რომელსაც ჯონი ერქვა ჩემი ოთახისკენ გავიქესი. ჩემთვის აღთქმაც კიდავდე რომ არასოდეს გავყვებოდი ბიჭს რომელსაც ჯონი ერქმეოდა მისი საძაგელის აქციელის გამო. არასოდეს თქვა არასოდეს. ჩემს უსაფრთხო ოთახში ნელ-ნელა დავწყნარდი და საშინაო დავალების შესრულებას შევუდექი. რაღაც დროის შემდეგ შემოსასვლელის ზარის ხმა გაისმა. ჩემი საწოლი ოთახის ფანჯრიდან წინა კარი ჩანდა, სადაც ახლა ჯონის დედა იდგა. მუცელი ამტკივდა. მივხვდი რომ საქმე არც ისე კარგად მქონდა. დერეფანს გავუყევი და ისეთ ადგილას გავჩერდი, საიდანაც ქვემოთ მოსაუბრეთა ხმას გავიგონებდი. ნამბობი ასე გამოიყურებოდა. ჩვენმა ბიჭმა თქვენს გოგონას უთხრა რომ უყვარდა და მან თავში ჯოხი ჩასცხო. კინაღამ ვიყვირე პროტესტის ნიშნად, მაგრამ დედა ჩემის ხმა გავიგონე. როგორც ვიცი, მან ქუდი წაართვა. მოგუდულმა ხმამ რაღაც წარმოთქვა სისხლსა და ნაკერებზე, ხოლო დედა მობოდიშება დაიწყო. როგორ შეეძლო? სხვა დახშული ხმების გაისმა დარწმუნების ტონით, რომ მე და მელაპარაკებოდნენ. ამის შემდეგ მტრის დედა წავიდა. კარი მოიხურა თუ არა, დედა ჩემი საერთო ოთახისკენ გაემართა, რომ ამისთვის მოეყოლა მთელი ეს საშინელი ისტორია. გაფაციცებით ვუსმენდი, როდის გაისმებოდა ღრიალი, მაგრამ ჩემდა გასაკვირად სიცილის ხმა გავიგონე. ისინი ჩემს ნამოქმედებს იხსენებდნენ. დროულად მოვასწარი ჩემს ოთახში დაბრუნება, რადგან ისინი უკვე ჩემკენ მოემართებოდნენ სერიოზული საუბრის დასაწყებად. ისინი ყველანაირად შეეცადნენ, რომ აიხსნათ რა შეიძლება მოყვეს ჯოხის ჩარტყმას. იქნება ეს წინასწარ განზრახული თუ არა. მათ მითხრეს, რომ ბიჭი შეიძლებოდა მომკვდარიყო, თუმცა მას მხოლოდ კანი გადაუსკდა და რამდენიმე ნაკერი დაადეს. ცოტა არ იყოს სულელურ მდგომარეობაში აღმოჩნდი, რადგან ჯონი ალბათ თავშეხვეული მივიდოდა სკოლაში. ყველას ეცოდინებოდა, რომ ახალ ბიჭს ჩავარტყი. ეტყობა მართლა მოსწონხარ, მითხრა დედამ და კარი გაიხურა. მე კი ვფიქრობდი, შესაძლებელი იყო თუ არა ისე ვყვარებოდი მას შემდეგ, რაც ჩემმა ჩარტყმამ ნაკერების დადებამდე მიიყვანა. სხვა ბიჭი ალბათ ჩათვლიდა, რომ მომწონდა, ან იქნებ მას ახლა ჩემი შიში გაუჩნდა. საწოლში ჩავწექი, თუმცა ვფიქრობდი, რას მოიტანდა მომდევნო დღე, რაღაც სულელური გრძნობა მქონდა და მოსვენება დავკარგე. მეორე დილას კლასში ჩუმი ზუზუნი ისმოდა და როცა შევედი, მასწავლებელმა მრავლის მეტყველი მზერი შემომხედა. მართალია, რომ ჯონს ჩაარტყი და თავი გაუხეთქე? შემომეხვია მთელი კლასი. კი, უდარდელად ვუპასუხე მე, თითქოს და ვეუბნებოდი, რომ ბუზის სპილოდ გადაქცევა არ ღირდა. მოთამაშე თოჯინა ბარბიმ თავისი მერხიდან დაილაპარაკა. არ მჯერა, რომ მის სიაში ისევ პირველი ხარ. ვიცოდი, რომ მის სიაში პირველი ჯონი იყო. ამ პატარა ქერათმიანს ძალზე ჩაუვარდა გულში ეს ბიჭი. გამიკვირდა, რომ საერთოდ ვიყავი მის სიაში. დედა ჩემი მართალი იყო. ეტყობა ნამდვილად ვუყვარდი. ამის შემდეგ გადავწყვიტე ხმა გამევრცელებინა, თითქოს მასზე ვფიქრობდი და სიაში ჩართვასაც ვაპირებდი. ბოლოს და ბოლოს ეს ის მცირედი იყო, რაც მისთვის შემეძლო გამეკეთებინა თავის გატეხვის შემდეგ. ფურცელის კი გამოვართვი დერეფანში იმ დღეს. სიმართლე რომ თქვა, მისმა დაჟინებამ დამაფიქრა. ეს საყვარელი მეხუთე კლასელი ბიჭი სახელად ჯონი ჩემი ერთგული დარჩა, სანამ მომდევნო ზაფხულს სხვაგან არ გადაიყვანეს. წასვლის წინ ტიროდა. არც კი მჯეროდა, რომ როდესმე თავი გავუტეხე, როგორც ყველა თქვენგან მაიცის. ბოლოს მაინც ჯონით დავასრულე. სხვა რომ არა, როგორ შემეძლო შევწინააღმდეგებოდი ასეთ მყარ, უსაფრთხო სიყვარულს. კარგი კითხვა, როგორ შეძლებს ამას რომელიმე ჩვენგანი? ჩვენ გვიყვარს იმიტომ, რომ პირველად მას შეგვიყვარა. 1 იოანეს 4:19. ჩვენ გვიყვარს, რადგან პირველად მას შეგვიყვარა და თავი უსაფრთხოდ გვაგრძნობინა. იგი ერთგულია და ყველა ჩვენგანი პირველია მის სიაში. ეს არ გახლავთ წუთიერი, დაწყებითი სკოლის დროინდელი შეყვარება, რომელიც ყოველი ახალი სემესტრის დადგომისას ან ახალი გოგოს გამოჩენისას მერყეობს. მის სიყვარულში დარწმუნებული ვართ, რადგან მანამდე შეგვიყვარა, სანამ საერთოდ მისკენ გავიხედავდით. იგი ისე შორს წავიდა, რომ ამ სიყვარულის შესახებ ყველასთვის ხელმისაწვდომ წიგნში ჩაწერა და არა ქაღალდის ნაგლეჯზე, რომელსაც ბოლოს ნაგავში მოისვრიან. იგი აცხადებს,
რომ მისი სიყვარული სამუდამოა და მას აღთქმით ამაგრებს. სამუდამო სიყვარულით შეგიყვარე ისრაელ, ამის გამო მიგიახლოვე წყალობით. იერემიას 31:3. ყურადღება მიაქციეთ, რომ ღმერთი აქ წარსული დროის ზნებს იყენებს. იგი ამბობს, შეგიყვარე, ასე ვთქვათ, დიდი ხნის წინ გადავწყვიტე შენი შეყვარება და ეს არ შეიცვლება. ამიტომ გამოგიწოდე ხელი და ყველაფერი გავაკეთე, რომ ჩემსკენ მომეზიდე. შენი ყურადღება მივიბყარი. ჩემი წყალობა არ დამიშურებია, რომ გწოდნო და რაუდენ მნიშვნელოვანია ეს ჩემთვის. ამრიგად, ღვთის სიყვარულის გამოღვიძების პირველი ნაბიჯი ჩვენდამი მისი სიყვარულის გაცნობიერება და აღიარება გახლავთ. გამოცხადება უნდა გქონდეს, რომ ჩვენი შესაზრისხი და უკუმგდები ქცევის მიუხედავად, იგი მაინც ისწრაფოდა ჩვენი განრისხებული, ჯოხმოღერებული ფორმებისკენ და ყურში გვიჩურჩულებდა, მე შენ მიყვარხარ. ეს ფურცელი გამოვართვით, წავიკითხეთ და მისი ჭეშმარიტების წონას ჩვენს გულებში ჩაძირვის უფლება მივეცით. მისი ფეხსაცმლის ძირებზე ჩვენ სახელს ვეძებთ, მაგრამ იგი თავს მაღლა გვიწევს და გვაჩვენებს. არა, იქ არა, ჩემო შვილო, შენი სახელი ხელის გულებზე მაწერია. შემდეგ უფალი ხელის გულებს გვაჩვენებს, რომელსაც წარუშლილად ატყვია ჩვენი სახელები. თუ უგულებელყოფ მის სისახიერების, მოთმინებისა და სულგრძელობის სიმდიდრეს და ვერ შეგიგნია, რომ ღვთის სახიერებას მონანიებისკენ მიჰყავხარ. რომაელთა 2:4. ერთ დროს ამ მშვენიერ და უდიდეს ჭეშმარიტებას ვეწინააღმდეგებოდით, რადგან სხვა არჩევანს ვაკეთებდით. როგორ უნდა ვუპასუხოთ ამგვარ გაცნობიერებას? მივიღებთ მის გაშლილ მკლავებს და თავადაც შევეგებებით, თუ ზურგს შევაქცევთ უხილავს, რომ მასთან გქონდეს კავშირი, ვისაც ვხედავთ და ვეხებით. უნდა ვაღიარო, რომ ეს ნამდვილად არ არის ადვილი გზა გასაყარი, მაგრამ მნიშვნელოვანია მასზე დადგომა და გადაწყვეტილების მიღება ჩვენი ასაკის ან ურთიერთობების მიუხედავად. ჩვენ, როგორც ქრისტიანებმა და ქრისტეს მოწაფეებმა, ვიცით რა გზა უნდა ავირჩიოთ, მაგრამ მასზე როგორ ვიაროთ, ყოველთვის ნათელი როდია. მყისეული და კმაყოფილების დაპირება თავდაპირველად უფრო მიმზიდველი გვეჩვენება, ვიდრე ძვირფასი იმედი, რომელიც იგვიანებს. ჩვენი მომდევნო ნაბიჯი ღვთისადმი ტოლვის გაღვიძებაში გახლავთ, მისი ნამოქმედარის გამოხმაურება და ჩვენდამი უფლის სიყვარულის აღიარებაზე მეტის გაკეთება იმით, რომ მის კვალზე სიარულს ავირჩევთ. სახეს მისკენ მივაქცევთ და შევიცნობთ, როგორც თავად ვართ შეცნობილნი. როგორ ვუპასუხოთ მას, ვისაც ვერ ვხედავთ? იგი აღთქმის მთავარია და აქამდე არავის უნახავს ან შეხებია. ეს იმას გავს, რომ ყვავილებით მოჩითულ ველზე მზის ხივებით გამთბარ ჩაგვეწინოს და გაღვიძებისას ხელში წერილი აღმოვაჩინოთ სამყაროს მთავრის უკვდავი სიყვარულის აღიარებით, რომელიც მის ხელზეა ამოკვეთილი. წერილი არა მარტო უფლის სიყვარულს აღიარებს, არამედ საქორწინო აღთქმასაც მოიცავს. სიხარული გვავსებს, როცა ათრთოლებულ ხელში წერილი გვიჭირავს და მისი სახელის მიღმა სამეფო ემბლემას თითებით ვსინჯავთ. ფეხზე წამოხტებით, გული აჩქარებით გვიცემს. სად არის ის დიდებული პრინცი, რომელსაც ასე ვუყვარვარ? უნდა გავიცნო, მისი სახე უნდა ვიხილო. ირგვლივ ვიხედებით, მაგრამ მისი კვალიც კი არ ჩანს. რას გააკეთებთ? ფიქრობ მის ძებნას შეუდგებით. ალბათ სხვებისგანა შეეცდებით მისი ამბის გაგებას. ჩემს სარეცელზე ვეძებდი ღამღამობით ჩემი სულის შეყვარებულს. ვეძებდი, მაგრამ ვერ ვიპოვე. ავდგები, მოვივლი ქალაქის ქუჩებსა და მოედნებს. მოვზებნი ჩემი სულის შეყვარებულს. ქებათა ქების მესამე თავის პირველი მეორე მუხლი. მოულოდნელად ჩვენი მზერა საკუთარ პატარა სამყაროს მოწყდება და ირგვლივ ახლებურად მიმოვიხედავთ. ყოველ აისსა თუ დაის დაჟინებით დავაკვირდებით, რომ თვალი მოვკრათ. იქ აღმოვაჩენთ მის სათნოებას და ეს სათნოება ჩვენი გახდება. გაუცებით ავიხედავთ ვარსკვლავებით მოჭედილი ცისკენ, რომელიც მოშიშებით გვიცხადებს მის დიდებულებას და სამაგიეროდ მათი ბრწყინვალების ნაწილი თავზე გადმოგვეფრქვება. კიდევ უფრო მეტი გაუცება მოგვიცავს ჩვენს ირგვლივ მისი შემოქმედების იდიადის შემყურეთ, რადგან უკვე აღარ ვიქნებით მიწის პირზე მოარული უბრალო ქმნილებები. მისი სიყვარულის გამოცხადება ყველაფერს შეცვლის. ახლა ეს ჩვენი საკუთარია, რადგან ჩვენ მას ვეკუთვნით და იგი ჩვენ. ყოველი დღე საჩუქრად იქცევა, ხოლო ყოველი ყვავილი მისგან გამოგზავნილი იქნება. ყველაფერ კარგს ისე მივიღებთ, როგორც მისი ხელით მოწვდილს, ავიღებთ და გულში ჩავიმარხავთ. მას ნებას მივცემთ, რომ ვუყვარდეთ მისი მომხიბვლელობით.
ქვეყნიერების დასაბამიდან ქმნილებათა განხილვით შეიცნობა უხილავი ღვთისა, მისი მარადიული ძალა და ღვთაებრივობა. რომაელთა 1:20. ახლა ჩვენს გარემოცვას სხვაგვარად ვუყურებთ, რადგან ხილულ მშვენიერებაში მის უხილავ თვისებებსა და ბუნებას ვხედავთ. მისი პიროვნების ყოველ დეტალს ვაკვირდებით დიდსა თუ მცირეს. მას შევცქერით იმის გამო, რომ შეგვიყვარა. ეს დიდად არ განსხვავდება ჩემი სულელური მეხუთე კლასის დონის სიყვარულისგან. იმის ნაცვლად, რომ გორაკზე მისთვის ზურგი მეკცია პირიქით ვაკვირდებოდი. აღელვებით ვკითხულობდი მის ყოველ მონაწერს და სახლში ჩემს საიდუმლო უჯრაში ვინახავდი. მოგვიანებით ისევ ვკითხულობდი ჩემს ოთახში განმარტოებით. ტექსტის მიღმა ფონად გაისმოდა სიყვარულის სიმღერები. სკოლის შემდეგ მინდოდა სახლში ერთად წავსულიყავით. მე მასთან დროის გატარების შესაძლებლობას ვეძებდი და ასევე ხდება ჩვენს პრინცთან დაკავშირებით. მუსიკა ახლად გაფურჩქნული სიყვარულის ნავსაყუდელია. სიყვარულსა და მუსიკას შორის ლამაზი და ღვთაებრივი კავშირი არსებობს. ისინი ერთმანეთს ავრცობენ და ავლენენ. მუსიკას ჩვენი გადაადგილების უნარი აქვს. სიყვარული მუსიკის ფრთებით ნავარდობს და ჩვენს გულში სიმღერას აღვიძებს. მუსიკაში ჩაძირულ სიტყვებს ისე შეუძლია ჩვენი გულის სიმების შეხება, როგორც არაფერს. სიმღერის ძალით ყველა ჩვენგანს განუცდია უდიდესი სიხარულის ექსტაზი ან მწუხარების სიღრმე. მუსიკა ღვთის სიყვარულის გაღვიძების მთავარი გასაღებია, რადგან მას ჩვენი ახლანდელი რეალობიდან გამოყვანისა და ღვთის თანდასწრებაში შეყვანის ძალა აქვს. მას ყველაზე ნამდვილი და ღრმა ემოციების ზედაპირზე ამოაქვს და ღვთის გულთან მოახლოებულ განზომილებაში გადაჰყავს. მუსიკის ზეგავლენა კიდევ უფრო ძლიერდება, როცა ზრდასრულობას ვაღწევთ. ის მაშინაც გველაპარაკება, როცა სათქმელი სიტყვებით გამოხატვა ჭირს და გრძნობები გვახრჩობს. ჭაბუკი დავითი მუსიკის ძალას იყენებდა ღმერთთან დასაახლოებლად და ცხოვრების მწყემსისვას მარტოობის გასაქარვებლად. სიმღერისას ღვთის თანდასწრებას გრძნობდა უდაბურ ადგილებში. მოგვიანებით, როცა გამეფდა, მუსიკასა და ღმერთ შორის კავშირი ასე აღწერა. შენ კი წმიდაო, ისრაელის ხოტბათა შორის მკვიდრობ. ფსალმუნის 22:3. ჩვენი ქება ღვთის პოზიციას, ძალასა და ძალაუფლებას ამაღლებს ჩვენ ცხოვრებაში. კვლავ აღნიშვნის ღირსია, რომ უმეტესი ჩვენგანი ზრდასრულობაში უფრო მეტად აცნობიერებს მუსიკის ზეგავლენას. თითქმის წინააღმდეგობის გარეშე მივილტვით მისკენ ჩვენი ცხოვრების იმავე პერიოდში, როცა სიყვარული იღვიძებს. ის იმ დროს მოდის, როცა ემოციურად ყველაზე დაუცველები ვართ, რადგან მუსიკას ჩვენი ნუგეშის სემისა და ანთების ძალა შესწევს. იცით, რომ მუსიკაზე ცხებულებაა? ამიტომ ის გონივრულად უნდა შეარჩიოთ. რას გულისხმობ ცხებულებაში? ძველ აღთქმაში ცხებულება ხშირად უკავშირდებოდა მეფის, მღვდლის ან წინასწარმეტყველის თავზე ზეთის გადმოღვრას. ეს ღვთის სულის ხელშესახები ნიშანი იყო. ახალ აღთქმაში ცხებულება სულიწმიდის დამკვიდრებისა და მისი ძალით შემოსვის მანიშნებელია, რომ მან ქრისტე გამოავლინოს. ამრიგად, ღვთიური ცხებული მუსიკა სულიწმიდის ძალით მოსილია, რომ ღვთის თანდასწრებაში შეგვიყვანოს. იყო შემთხვევები, როცა თაყვანისცემისას მთლიანად დამიპყრო მისმა თანდასწრებამ. მიუხედავად იმისა, რომ საკუთარი თვალით არ მინახავს, ხვდებოდი, როგორ მოიცვა მთელი ჩემი არსება. მის თანდასწრებაში თავს სრულიად უსაფრთხოდ და სიყვარულით მიღებულად გრძნობდი. დრო ჩერდება და მე ზეცას ვხედავ. ასეთ შეხვედრებს ყოველთვის უფრო დიდი სიყვარული და ღვთისადმი მეტი წყურვილი მოაქვს ჩემს ცხოვრებაში. ღვთის სულით სავსე, სიცოცხლის მომტან მუსიკას განკურნების, შთაგონებისა და ჩვენი სულების დაწყნარების ძალა აქვს. როცა იგივე სიმღერას კიდევ ერთხელ ვისმენ, დღეების თუ წლების შემდეგ შეხვედრის მოგონება მაშინდელ წარსულს აწმყოდ აქცევს. ამრიგად, მუსიკას მოგონებების აგების ძალა აქვს. როცა მე და ჯონი ახარ დაქორწინებულები ვიყავით, სენტ მარტინში წამიყვანა. იქ ვისვენებდით და ერთმანეთით ვიყავით გატაცებული, გრძელი სადილების განმავლობაში და მთვარით განათებულ აივნებზე. ჩვენი სასტუმროს რესტორანში ერთ ინსტრუმენტულ მუსიკას ხშირად ვუსმენდით და ახლა 18 წლის შემდეგ მისი პირველივე ნოტების გაგონებისას ისევ იმ ადგილას და დროში ვბრუნდებით. დროებით იმ განათებულ რესტორანში გადავინაცვლებ, რომელსაც ტალღები ერქვა. ვარსკვლავებიანი ცის ქვეშ მოციმცემი ოკეანის გადავყურებ და ჩემს ქმარს წყნარად ვესაუბრები. მუსიკას სხვადასხვა ადგილას თქვენი ემოციურად წაყვანის ძალა აქვს. სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანია ჩვენი მიმართულებების გონივრულად არჩევა. არსებობს მუსიკა, რომელიც პატრიოტული სიამაყის ცრემლს გუგრის.
ეს ყველა ჩვენგანს განგვიცდია, ერთხელ ან რამდენჯერმე, როცა ეროვნულ ჰიმნს ვასრულებდით. მისი გავლენა ყველაზე მეტად საგრძნობია ქვეყნის ძნელბედობის ან გამარჯვების ჟამს. ზოგიერთ მელოდიას სიმძიმე და სასოწარკვეთა, წამბიძგებელი უიმედობა, სიკვდილი და ზოგჯერ თვითმკვლელობას კი მოაქვს. სხვა სიმღერები რისხვის, სიძულვილისა და ამბოხებისკენ აქეზებენ. დარწმუნებული ვარ, რომ არავინ უარყოფს ამ სფეროებში მუსიკის ძალასა და გავლენას. მუსიკას რომანტიკული გრძნობების წამოწევისა და გაღვიძების ძალად შესწევს. მას ადამიანის სხეულში გაუცნობიერებელი სექსუალური გამოხმაურების სტიმულაცია შეუძლია. სხვადასხვა რიტმს ფიზიკური სხეულის აღგზნების მდგომარეობამდე მიჰყავს და თუ მას სექსუალური შინაარსის ლირიკას ერთვის, ამ კომბინაციის ზეგავლენა უდაოდ იქნება. თუ თქვენ სიწმინდეში სიარული გსურთ, ამ ტიპის მუსიკისგან თავი უნდა დაიცვათ. იგი ადვილად გაივლის დაცვის პირველ ხაზს და თქვენს გონებაში ადგილს დაიკავებს. თუნდაც ამის სურვილი არ გქონდეთ. შესაძლოა სიმღერის სიტყვები არასოდეს წარმოგითქვამთ, მაგრამ ის თქვენს გონებაში მეორდება. ყველას გაგვიგონია ადამიანთა ნათქვამი, ეს სულელური სიმღერა ამეკვიატა. არასასურველი შინაარსის მქონე სიმღერების თავიდან მოცილების საუკეთესო ხერხი მისი სხვა სიმღერებით ჩანაცვლებაა. თუ თქვენ არ გსურთ, რომ მისი სათქმელი კიდევ უფრო გაძლიერდეს. არსებობს მიწიერი სიმღერები და არსებობს ზეციერი სიმღერები. ყველა მიწიერი სიმღერა ცუდი როდია, მაგრამ ისინი ღმერთთან ვერ დაგაახლოვებენ. ზეციურ სიმღერებს კი ამის გაკეთება შეუძლია. როცა ასეთ სიმღერებს ვგალობთ, ღვთის სიყვარულს და მისდამის სწრაფვას ვაღიარებთ. ეს თაყვანისცემის ფორმაა და თაყვანისცემა ყოველთვის აძლიერებს თაყვანისმცემელს მისი სასურველი ობიექტის შესახებ მეტი გამოცხადებით. ისტორიის მანძილზე არასოდეს არსებულა ამაზე უფრო ღვთისგან შთაგონებული, გარდამქმნელი მუსიკა. დატკბით ღვთის თანდასწრებით. იგი მხოლოდ და მხოლოდ დაგაახლოვებთ ღმერთთან, რადგან მუსიკის დანიშნულება ყოველთვის იყო მოსიყვარულე მხარეების დაახლოება. შესაბამისად, ღვთისადმი თქვენი სიყვარულის გაღვიძების, გაძლიერებისა და გამოკვების ერთ-ერთი გზა იგივე მიდგომაა, რასაც რომანტიკული სიყვარულისას იყენებთ. შექმენით ატმოსფერო სიმღერის საშუალებით. ღმერთთან ახლოს იქნებით მის შესახებ სასიყვარულო სიმღერების მოსმენით და გალობით. პავლე ასე აღწერს ღვთისული თავსების მდგომარეობას. ნუ დათვრებით ღვინით, რომელშიც აღვირახსნილობაა, არამედ აღივსენით სულით. ელაპარაკეთ ერთმანეთს ფსალმუნით, გალობითა და სულიერი საგალობლებით. უმღერეთ და ეფსალმუნეთ უფალს გულებში. ეფესელთა მეხუთე თავის 18-19 მუხლები. ამ მუხლში სულიწმინდი თავსების შეგონებას ვხედავთ. ჩვენ ვივსებით, როცა ხმამაღლა ვგალობთ და მელოდიას გულით ვმღერით. თუმცა ამ მუხლში კიდევ ერთ გასაღებს ვხედავთ. ჩვენს კომუნიკაციას სხვებთან ღვთის შესახებ. ეს არ გახლავთ დამოწმების სტერილური ფორმა, ვინაიდან ხშირად მას საქმეების ფორმით ვიყენებთ. არა, ეს გახლავთ სიყვარულისგან შობილი საუბარი, გულიდან გადმოღვრილი სიტყვები, რომელსაც ვეღარ ვიტევთ. გახსოვდეთ, საოცარია იყო მის მიერ შეყვარებული და ეს მშვენიერება სხვებსაც გაუზიარო. როცა ვინმე გიყვართ, მისი თვისებების შესახებ სხვებს არაერთხელ უყვებით, ტრაბახობთ, რომ მასთან ურთიერთობა გაქვთ. როცა მეგობრები რაიმეს მიმართ საერთო სიყვარულს ერთმანეთს უზიარებენ, მათ შორის ერთობლივი კავშირი იქმნება. ეს საერთო სწრაფვა შეიძლება ბანაკის კოცონის გარშემო მსხდარი მეგობრების წრეს შევადაროთ, რომლებიც მისი სითბოთით და სილამაზით ტკბებიან, სანამ ალი ჯერ კიდევ ფანტავს გარშემო დასადგურებულ სიბნელეს და გარეულ ცხოველებს აფრთხობს. აქ მყარდება კავშირი, რომელიც თითოეულ თქვენგანს ერთმანეთის აღშენებისა და ჭეშმარიტებით გაძლიერებისკენ უბიძგებს. ღვთისადმი თქვენი სიყვარულის გაღვივებისა და გაძლიერების კიდევ ერთი გზა იმ მეგობრებთან ახლო ურთიერთობა გახლავთ, რომლებიც ღმერთზე კარგს ლაპარაკობენ. დარწმუნებული იყავით, რომ საწინააღმდეგო სქესის მიმართ სიყვარულის გაღვივების ნაცვლად ღვთის სიყვარულის გაღვიძება თქვენგან გონივრულ მიდგომას მოითხოვს მეგობრების შერჩევაში. გაცილებით მეტი ურდარდელობის უფლება გაქვთ მიწიერი სიყვარულის შემთხვევაში თქვენი ცხოვრების ამ ეტაპზე, მაგრამ თუ პრინცის ოცნების მიყოლას გადაწყვეტთ, ირგვლივ აუცილებლად უნდა შემოიკრიბოთ სხვა მხევლები. ვიცი, რომ ეს სათქმელად ადვილია, ხოლო გასაკეთებლად ძნელი, მაგრამ ისინი იქ არიან. ქრისტეს ჭეშმარიტი მეგობრები თქვენი მეგობრებიც იქნებიან. ისინი სწორედ ილაპარაკებენ, რადგან სწორად ცხოვრობენ. თქვენ ჩემი მეგობრები ხართ, თუ იმას აკეთებთ, რაც გამცნეთ. იოანეს 15:14. იესო ყველაფერს ნათლად ამბობს.
იესოს მეგობრები მის მცნებებს იცავენ და სხვებსაც უბიძგებენ იგივე საკეთებლად. ნამდვილი მეგობრები ყოველთვის მაღლა წამოგწევენ და ჩვენი უფლისთვის საამო ცხოვრებისკენ მოგიწოდებენ. როცა თქვენი მეგობრები იესოს მიჰყვებიან, ყველანი ერთი მიმართულებით მიდიხართ და საერთო საგზაო რუკას იზიარებთ. ეს პრინციპი ყოველთვის ამართლებს მიუხედავად იმისა, ახალგაზრდა ხართ თუ ხანდაზმული. ნამდვილი მეგობრები კეთილი საქმეებისკენ გიხმობენ. რკინა რკინას ლესავს, კაცი კი თავისი მოყვას ისახეს. იგავის 27:17. არსებითი მნიშვნელობა აქვს გარშემო იმ ადამიანების შემოკრებას, რომლებიც ერთ სულში არიან და ერთი მიზანი ამოძრავებთ. ეს არ ნიშნავს, რომ მათ ყოველთვის ყველაფერში დაეთანხმებით, მაგრამ სულიწმიდასთან მოზიარეობის პირობებში ყველამ უნდა შეინარჩუნოთ განსწავლადობის თვისება და ერთმანეთი დაიცვათ. ყველაფერზე მეტად დაიცავი შენი გული, რადგან მისგან მოედინება სიცოცხლის წყაროები. იგავის 4:23. ჩვენი გული უპირატესი მნიშვნელობის უნდა იყოს. თუ თქვენს სახლში ქურდი შემოიპარება და ყოველგვარ მატერიალურ ფასეულობას წაიღებს, რეალურად არაფერი ექნება, რადგან იგი თქვენს გულს არ შეხებია. გულის მოპარვა მხოლოდ მაშინ იქნება შესაძლებელი, თუ ის რამეზე მიჯაჭვულია. მაშინ თქვენი ზარალი მართლაც რომ დიდი იქნება. სწორედ ამიტომ გვეუბნება ღმერთი, რომ მთელი გულით შევიყვაროთ იგი, რადგან მასში ჩვენი გულები დაცულია. გულები კიდევ ერთი მიზეზის გამო უნდა დავიცვათ, მათშია სიცოცხლის წყარო. ბიბლიის ერთ-ერთი თარგმანი მუხლის ამგვარ ვერსიას გვთავაზობს. ყველა შესანახავზე მეტად თქვენი სიყვარულის განცდა შეინახეთ, რადგან ის ზეგავლენას მოახდენს ყველაფერ დანარჩენზე თქვენ ცხოვრებაში. იგავის 4:23. გულის კიდევ ერთი აღწერილობა სიყვარულის განცდა გახლავთ. თქვენი სასიყვარულო განცდის მდებარეობა განსაზღვრავს თქვენი გადაწყვეტილებების მიმართულებას. თქვენი სიყვარულის განცდა საბოლოო ჯამში გავლენას მოახდენს თქვენი ცხოვრების ყველა სფეროზე. ამ თავში ღვთის მიმართ ლტოლვისა და სიყვარულის გამოღვიძებაზე ვილაპარაკეთ და ეს ჩვენი გულის მის მხარეს მომართვასაც მოიცავს. ისმის კითხვა, როგორ მოუმართო ჩემი გული უხილავი ღვთის მხარეს? თუ რაიმეს გაგება გსურთ, რჩევა გამოცდილების მქონეს უნდა ჰკითხოთ. დავით მეფემ იცოდა, როგორ მიყოლოდა ღმერთს და შეენარჩუნებინა მის მიმართ სიყვარული. იგი ისე ილტვოდა ღვთისკენ, როგორც არავინ. მან ეს ძიება სიჭაბუკეში დაიწყო და ხანდაზმულობის დროსაც არ მიუტოვებია. დავითს ღვთის სიყვარული ან ერთგულება ეჭვქვეშ არასოდეს დაუყენებია და მთელი ცხოვრება მის გამუდმებულ გამოხმაურებასა და მადლიერებაში გალია. დამიფარე უფალო, რადგან შენზე ვარ მონდობილი. ვუთხარი უფალს, შენ ხარ ჩემი ბატონი. შენ გარეში არ არსებობს ჩემი სიკეთე. მუდამ ჩემს წინ წარმოვიდგენ უფალს, რადგან ჩემს მარჯვნივ არის. არ წავბორძიკდები. ამიტომ გაიხარა ჩემმა გულმა და ილხინა ღირსებამ ჩემმა. ჩემი სხეულიც უსაფრთხოდ მოისვენებს. ფსალმუნი 16, პირველი, მეორე, მერვე, მეცხრე მუხლები. რას აკეთებს დავითი? მან უფალი თავის წინ წარმოიდგინა. როგორ გააკეთა ეს? გულში ნადების წარმოთქმის მეშვეობით. თქვენ გულში უხილავ სიტყვებად გამოთქვამთ, რადგან ჩვენი გულის სავსებისგან მეტყველებს ენა და პირიქით, გული ჩვენს მიერ ნათქვამი სიტყვებით გარდაიქმნება. დავითმა არა მარტო აღგვიწერა, რას აკეთებდა, არამედ ნათქვამი სიტყვებით გადმოგვცა, რომ ჩვენ შეგვძლებოდა მათი აღიარება. ამ ფსალმუნში დავითი რამდენიმე ძალმოსილ ჭეშმარიტებას გვაწვდის, რომლებიც უნდა გავითავისოთ. პირველი, მეფეებსაც არ შეუძლიათ საკუთარი თავის დაცვა. გახადეთ ღმერთი თქვენს თავშესაფრად. მეორე, უწოდეთ მას თქვენი უფალი, დაისაკუთრეთ იგი. მესამე, უთხარით მას, რომ მასზე მეტად არაფერი გსურთ. მეოთხე, ყოველთვის თქვენს წინ წარმოიდგინეთ იგი. მეხუთე, მიანიჭეთ მას უპირატესობა და პატივი მიაგეთ თქვენი ცხოვრებით. მეექვსე, მას მიჰყევით ყველაფერში, რასაც აკეთებთ. მეშვიდე, იგი უზენაესი მმართველია, ამიტომ თქვენც იდგებით. მერვე, იმის გამო, რომ თქვენ უკვე აღარ მართავთ, მოდუნდით და გაიხარეთ. მეცხრე, მოისვენეთ მასში. როცა ღვთის სიყვარულს აღიარებთ და მასთან დადებულ აღთქმაზე ლაპარაკობთ, თქვენ შორის არსებულ კავშირს აძლიერებთ. მან უკვე სრულად მოგიზღვნოთ თავი, ხოლო თქვენ მიზღვნის გაძლიერება შეგიძლიათ. ჩვენ ცხოვრებაში ხსნის პროცესი დამოკიდებულია ღვთის მიმართ ჩვენი სიყვარულის გაგრძელებაზე. იმიტომ რომ თუ შენი ბაგით აღიარებ, რომ იესო უფალია და შენი გულით ირწმუნებ, რომ ღმერთმა მკვდრეთით აღადგინა იგი, გადარჩები. ვინაიდან გულით წამთ სიმართლე, ხოლო ბაგით აღიარებენ გადასარჩენად.
რადგან ამბობს წერილი, ყოველი მისი მორწმუნე არ შერცხვება, რომაელთა მეათე თავის 9:11 მუხლები. ურთიერთობას ვიწყებთ და ვაღრმავებთ სიტყვებით და შესაბამისი მოქმედებებით. ეს შეიძლება იყოს მიზღვნი სიტყვები, როგორებიცაა აღთქმა, ფიცი, დაპირება. ეს შეიძლება იყოს ნაკლებად ოფიციალური, მაგრამ არანაკლებ ძლიერი სიტყვები, რომლებიც ოჯახსა და მეგობრებს შორის წარმოითქმება. სიტყვები ჩვენი ოცნებებისა და შიშების გასხადებით მკვდრო და მოსიყვარულე ვითარებასთან გვაახლოებს. სიტყვები ჩვენი ცხოვრების იდუმალ ადგილებს კურნავს და წმენს ისევე, როგორც ჭრილობებს აყენებს და აბინძურებს ჩვენს შინაგანს. ღვთისადმის სწრაფვისა და მისი თანდასწრების გულში შესანარჩუნებლად შეარჩიეთ სწორი სიტყვები, ისევე როგორც არჩევთ მეგობრებისთვის სათქმელ სიტყვებს. გონივრულად, სიტყვები შეიძლება ბევრი არ იყოს, მაგრამ ძვირფასი კი უნდა იყოს. ალბათ, ეს აზრი თქვენთვის ახალი არ იქნება, მაგრამ ვიტყვი, რომ ჩვენგან უმეტესობა ეგოისტია. ეს ნიშნავს, რომ ჩვენს ადამიანობაში კარგად ვერ ხვდებით, როგორ უნდა გვიყვარდეს. ღმერთი მთლიანად გვთხოვს ამ ნაკლოვან სიყვარულს და სამაგიეროდ თავის სრულყოფილ სიყვარულს გვთავაზობს. იგი ძალასაც კი გვუმატებს, რომ გვიყვარდეს. იგი თავისი სიყვარულის ჩვენს გულებში გადმოღრას გვპირდება სულიწმიდის მეშვეობით, რომელიც მოგვეცა. ჩვენ მხოლოდ უნდა ვთხოვოთ. ძვირფასო ზეციერო მამა, ვღელავ, შემოგღაღადებ, რომ შენ დამი ჩემმა სიყვარულმა გაიღვიძოს შენი სიყვარულის პასუხად. მე მაშინ ურწმუნო ვიყავი, როცა შენ მიერთგულებდი, მინდა გიცნობდე, გამიცხადე თავი, დაჟინებით ვლოცულობ დავითის სიტყვებით, რადგან ჩემი გული შენსკენ მოილტვის. დამიცავი ღმერთო, რადგან მხოლოდ შენში პოვებ თავშესაფარს. ჩემი უფალი ხარ და შენს გარეშე ჩემი სიკეთე არ არსებობს. ჩემს გულს შენს დაცულ საგანძურში ვმალავ. ყოველთვის ჩემს წინ წარმოგიდგენ, ჩემს მარჯვნივ ხარ ყოველთვის. ამიტომ არ წავბორძიკდები. ჯერა ამის და ჩემი გული ხარობს. ხმამაღლა გიმღერი და გაგებ მთელი გულით და სულით. წვები თუ ვისვენებ, მხოლოდ შენ მამყოფებ უსაფრთხოდ. შენ შეგაფარებ თავს და შენი ფრთების ჭრდილ ქვეშ დავიმალები. სიყვარულით შენი ასული.